ერთი მოვიდა და ვაქე რა კაი გოგოა მეთქი და ეს რა კარგი ყოფილაო და გათხოვდა. მეორე მოვიყვანე, ეს რა კარგი ყოფილაო და ისიც გათხოვდა. ერთი მე ვთქვი, არავინ არ წაიყვანს მეთქი და ხაშურიდან მოვიყვანე ერთი პენსიონერი. ის პენსიონერს ვაქე ისა ანი და ის პენსიონერიც გათხოვდა და უყურე როგორ არის 22 წლის ადრეა გათხოვება. გაიგე? ამიტომ ხელშეკრულება უნდა გავუკეთო, რომ 4 წლის განმავლობაში თუ გათხოვდება, მაინც აქ იმუშავებს, ხო ესეა? კი ბატონო. მოგესალმებით ბიჭებო, მოგესალმებით. ყურებლები ყავთ თქვენ, ხო? და ვინ ხართ თქვენ ახლა, რო გავაცნოთ? გაყიდვების მენეჯერები ხართ თქვენ. მათე მოტორსის გაყიდვების მენეჯერები, რომლებიც ბლატაობთ, რომ მაგრები ხართ. ბევრს ყიდით და მაგრად მუშაობთ. კარგი. გიო, ცოტა მოიწიე, ეს ავტომობილები ვაჩვენოთ მოსახლეობას და ვიწყოთ განხილვა. აი უყურეთ როგორ არის. დღეს საქართველოში ყოველ მეორეს შემოყავს ელექტროავტომობილი. საქართველოში დღეს თუ ვინმეს ელექტრომობილის ყიდვა უნდა და მერე მისი მომსახურეობა სად არის? სად შეიძლება ეს იყოს დღეს? ჩვენ ხო ვიცით ბაზარი, ბაზარი შესწავლილი გვაქვს, ხო? და მერე მოდიან ადამიანები და იძახიან, რომ იქ არ ვარგა, აქ ვარგა. მე ჩვენ ვიცით სად ვარგა და სად არა. მაგრამ ჩვენ ამ წუთას საუბრობთ ელექტრომობილებზე. ეს არის მაინც უკვე დღევანდელი დღე. გუშინ ჩვენ ვიძახოდით, რომ ეს არის ხვალინდელი დღე. ეს უკვე არის დღევანდელი დღე. და თუ ვინმეს დღეს უნდა დაუშვათ ოჯახისთვის ავტომობილი, ჩვენ დღეს იმიტომ ვაკეთებთ ამ განცხადებას, რომ საოჯახო ავტომობილი შემოვიყვანეთ, რომელიც შემოგვყავდა, მაგრამ უკვე შემოვიყვანეთ 26 წლის მოდელი, ხო? და რამდენს გადის? ჰონჩებზეა საუბარი. ჰონჩი ელექტრო EQM5 პლუს ვერსიები, მაქსიმალური კომპლექტაციები, რომელიც არის უკვე 610 კილომეტრი გამავლობით. მაქსიმალური გამავლობა 610 კილომეტრი რესურსი. და ახლა შევადაროთ ეს ავტომობილი ნებისმიერ ავტომობილს, აი მაგალითად სამუშაოდ, ოჯახისთვის. აი ჩვენ მაინც ვაწვევით ტაქსი, ხო? ტაქსის ავტომობილებისთვის. დღეს ჩვენ გვყავს აზერბაიჯანში 70% აი ეს ავტომობილია ტაქსი. რატომ? ეს არის ბიზნეს კლასის ტაქსი. თუ შენ აი ესეთი გინდა გიბრიდი, მაშინ გიბრიდი ბენზინს ჩვენ ვიცი რამდენ წვავს. მე გეუბნებით გიბრიდი 7, 8, 9, 10 ლიტრა წვავს, ხო? და შენ როცა ეკონომიური მანქანა გინდა, ეკონომიური და ფული შოვნა თუ გინდა, ეს არის საუკეთესო ვარიანტი, ხო? დიახ. ერთი დამუხტვა ამ ავტომობილის სახლის პირობებში ჯდება დაახლოებით 10-12 ლარი. და როგორც წეღან ვახსენეთ, 600 კილომეტრი შეგვიძლია დავფაროთ ამ ავტომობილებით. 10 ლარად 600 კილომეტრი, ძალიან კარგი შედეგია. შენი ეს ავტომობილები და რაც საწყობში გვაქვს ავტომობილები, ყველა არის 610 კილომეტრიანი რესურსი. აი უყურე. ჩვენ ჩემი მანქანით ერთი დავბრენდეთ და ჩვენ ქუთაისში ჩავედით და თბილისში ჩვეულებრივად ჩამოვედით. უყურეთ. ერთ ქუთაისშიც კარგად ვიარეთ, აი სწორი ხარ. წყალტუბოშიც ვიყავით. წყალტუბოშიც გავიარეთ. კი ბატონო, ქუთაისში ჩავედით, წყალტუბოში კრუგი დავარტყეთ. და თბილისშიც ჩამოვედით, ხო. და კიდევ იყო დარჩენილი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გზა როგორც დამთავრდება, ეს ავტომობილი ბათუმში ჩავა და ჩამოვა. როცა გზა უკვე დამთავრდება, ხო? დიახ, დიახ. მოდი ყველას უთხრათ ტაქსის მძღოლს. უყურე როგორი სიტუაციაა. ჩვენ ხელს გვიშლის, ჯერ არ ვიტყვით კიდევ ვინ, თქვათ ხელს რატო გვიშლიან. იმიტომ რომ ეს ტაქსის მძღოლები არიან ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც პურის ფულს შოულობენ და სტუდენტის შვილები ყავთ და აქ წვალობენ. და არის, ჩვენ არ ვიტყვით, ადამიანები სახელმწიფო სტრუქტურაში, რომლებსაც უნდა თუ აიღეს თუ რა არის, არ ვიცი, მონოპოლია ამ მანქანების და ატენიან ძალით ტაქსის ატეკებს. ატეკა რასაც ერქვა, ხო, ბაბუაშენის დროს. დიახ. აქედან გამომდინარე, კოტე, რამდენ პროცენტად ფული, რამდენი პროცენტია? 30. ვითომ ლიზინგის წესით და 30% უნდა გადაიხადოს ახლა ტაქსი მძღოლმა და ბატონო გელა, მე მქონდა ზუსტად დღეს ეს შემთხვევა, თქვენთვისაც არ მithქვამს, იყო ერთი ტაქსი მძღოლი მოსული და 3%-ად წერია Facebook-ზე პოსტი, რომ 3%-ად არის ავტოგანვადება. უბრალოდ დავრეკე, მაინტერესებდა რა ეწერა, რისი 3% იყო ეს. დავრეკეთ ავტოლიზინგში, როგორც თქვენ აღნიშნეთ და სპიკერზე მქონდა ჩართული და მოვასვენე ტაქსის მძღოლსაც უშუალოდ იმ ხალის საუბარი. 40% თქვეს, 80% სრული დაფინანსება ავტომობილზე და წლიური 40%. მე ვუთხარი რომ 3%-ად არისო და გახარებული იყო ტაქსი მძღოლი რომ ავიყვანო ავტომობილს, თუმცა ეგ არ არის სიმართლე რეალური. აი უყურე, მე ამიტომ მინდა უთხრა. ჩვენ ვიტყვით ხვალ ზეგ, ვინ ატყუებს და როგორ ატყუებენ ადამიანებს და მერე გული აუცრუდებათ და ტაქსებს სტოვებენ. მერე თვითონ ატეკა თუ რაც ქვია, ხო? მაგასაც პრობლემა ექნება და მძღოლსაც პრობლემა ექნება. ამიტომ მე მინდა უთხრა, ესეთია ქვეყანა აწყობილი და რა გინდა რო ქნათ. მე მინდა უთხრა ტაქსის მძღოლებს, თითქმის ყველა ჩემი მეგობარია და ნაცნობია. უყურე როგორ არის. რაღაცა უნდა მოიფიქროთ, რომ რაღაც იაფიანი სესხი სადმე მოიძებნოს, ხო? ვიდრე ლიზინგით ესე გააკეთო, ხო? ამას ლიზინგით ჯობია რომ პირდაპირ განვადება გააკეთო ავტომობილზე, ხო? დიახ, თან ჩვენ ძალიან კარგ პროცენტში ვაკეთებთ. ჩვენ ისეთ რაც შესაძლებელია, იმ პროცენტად გავუკეთებთ, აი მინიმუმამდე რაც შესაძლებელია და ხვალ ზეგ თუ არ გაჩერდება ის ადამიანები, რომლებიც ესე ტაქსის მძღოლებს და იმ ატეკა თუ რა ქვია, ტაქსოპარკებს ატყაებენ, ჩვენ ვიტყვით, რომ ვინ არის ეს ადამიანი. ვინაიდან ესე გაგრძელება არ შეიძლება. უყურეთ, კიდე გეუნებით, ტაქსის მძღოლები არიან ადამიანები, რომლებიც პურის ფულს შეულობენ, რომ თავიანთი ოჯახი და სტუდენტები არჩინონ. და ახლა შენ 30%-ს რო ეუნები, მერე ვერ იმუშავებს, ხო, აბა რა იქნება? თან ეს ავტომობილი არის დღეს ტაქსისთვის ზედ გამოჭრილი. მოდი ლუკა და ჩვენი ახალი თანამშრომელი? რა ქვია? ანი. ანი? დიახ. არ მითხრა ახლა ესეც ხაშურელიაო. ბატონო გელა, სივიში სხვანაირად უწერია, არ არის ხაშური და. შალვა. დიახ. ხაშურია? ხაშურიდან არის ესეც. გადაამოწმე, ხო? მე არ ვამბობ ხაშური ცუდი აქვს, სხვა მომენტია რაღაცა და ამიტომ ამბობ, თორე ვენაცვალე ხაშურებს, ჩემი ძმები და ძმაკაცები არიან, უბრალოდ რაღაცა იუმორია. ლუკას თხოვ წამოწიოს ავტომობილი და მოდი განვიხილოთ შალვა დღეს ეს ავტომობილი. კოტე, მოდი აქ. რა არის რაღაც ხასიათზე არ ხარ, ა? დღეში უნდა გაყიდო 4-5 მანქანა, დღეს გაყიდე 2 და ამიტომ ხასიათზე არ ხარ. აი შეხედეთ. პროსტო აი შეხედეთ, თელმა გააჩერე. თელმა საქართველო მინდა ნახოს თუ ეს რა დონის ავტომობილია და ჩვენი ლუკა და საქალბატონი ანი ჩამოვიდა საიდან? დიანა. დუბაიდან. დუბაიდან ჩამოხვედით, ხო? მოგესალმებით. არა, ხაშურიდან ჩამოვიდა დუბაიდან. ლუკა, მოდი. დუბაიდან ჩამოხვედით? და ესეთი გოგო საიდან მოიყვანე? აეროპორტიდან. ბიჭო, საიდან? აეროპორტიდან თუ დუბაიდან? დუბაიდან მოიყვანე, დუბაიდან. მოდი, ანი, ეს ავტომობილი არის ჩვენი ბრენდი ქვია, ხო? ჩვენ ვყიდით ამ ავტომობილებს აი ტაქსის მძღოლებზე. და მოდი ჩვენ დავიწყოთ. აი ეს ავტომობილი არის საუკეთესო ვარიანტი პატრულის ავტომობილებისთვის, ვინაიდან 600 კილომეტრს გადის და მე ამას ხვალ შევთავაზებ და ზეგ პატრულს. იმიტომ რომ ჩვენ ეს ყავს დიდი რაოდენობით, თეთრი და შავი და თუ პატრულმა ეს ავტომობილი შეიძინა, ჩათვალე 80% უფრო ეკონომიურად ეკონომიური და ეკოლოგიურად სუფთა. ეკონომიურიც იქნება, ეკოლოგიურიც იქნება და ახალი ავტომობილი ეყოლება და ის ჯართი, რომელიც ბევრი ჯართი ავტომობილი ყავთ, ის არის შესასვლელი. ეს არის ელექტროავტომობილი და ვერ გაასწრებს ვერავინ ამ ავტომობილს თუ სისწრაფეზეა საუბარი. მოდი, ანი, თქვენ ჩამოხვედით დუბაიდან. ლუკა, ჩამოხვედით დუბაიდან. ანი არის ჩვენი, ანი გაუშვი ჩვენ დუბაიში, ხო? ჩვენს ცენტრში პრაქტიკა გაიარა. მარტო ლამაზი კი არ არის. ჭკვიანია, გაიგე? გიო, მარტო ლამაზი კი არ არის, ჭკვიანია. აი, რატომ ღებულობთ ჩვენ აი ესეთ ახალგაზრდებს? ანი რამდენი წლის ხარ? აი უყურე, 22 წლისაა. 4-5 ენაზე საუბრობს. კომპიუტერის მთელი სისტემა იცის. მოდელია. ავტომობილების ზეპირად იცის ყველანაირი ავტომობილი, ხო? დიახ. ჭკვიანია, კარგი გოგოა და ჩვეულებრივად თქვენთან ამ გუნდთან ჩვეულებრივად იმუშავებს, ხო? მანქანებსაც გააპიარებს. ჩვენ გვინდა ახალგაზრდა თაობას შანსი მივცეთ, რომ გააღე ლუკა, მე გაგიღო ახლა ბაგაჟნიკი. შენ იგულაო დუბაიში და მე ბაგაჟნიკი გაგიღო. თან როგორც ვიცით, ანა იყო შოპინგზე. ხო? იშოპინგა ანი. იშოპინგე? დუბაი მოლში, ხო? დუბაი მოლში იშოპინგა. ახლა მოდით ბიჭებო. ჩანთებით. აი ეს აჩვენეთ. კოტე, მოდი. სად არის ბიჭო? მოდი სად არის? მოდი აქ, ჭამა იცოდი მარტო იქა. კაცმა რა გითხრა? რეკლამა გამიკეთეო და მეორეჯერაც უფლოდ გაჭმეო, არ გითხრა? ა? რა კომპანიაა ლუკა? Riverland. სად არის? საფეხალაში, ჩაქვში. ჩაქვში, ხო? აი ეს რესტორანი არის ბუმბა რესტორანი. აი მე არ ვიცი, მე არ ვიცოდი ეს რესტორანი და მე პატრონი არის ბატონი გოჩა. გოჩა არის კაცი, რომელიც არის აი ღმერთისგან დაჯილდოებული რატომ ანი? ცოლი იქ მუშაობს. შვილიც იქ მუშაობს და თვითონ ამოდენა რესტორანი აქვს და თვითონ ამარაგებს. და მე არ ვიცი ესეთი მაგარი რესტორანი. და როცა ცოლს მოიყვან, მე მოგცემ 3 დღიან საგზურს. 3 დღიან საგზურს მოგცემ, რომ ამ რესტორანში იარო. ახლა ჩაიბარე ლუკა ეს შენ. ახლა ანი, თქვენ ჩამოხვედით დუბაიდან და აეროპორტში თქვა დახვდათ ავტომობილი და ბევრი სუმკები რა, ხელბარგი გაქვთ. აი დათო. ეს ზუსტად ეს ავტომობილი სახელმწიფომ ტაქსისთვის გაუშვა და პატრულის მანქანებისთვის. უკეთესი არ არსებობს დღეს დედამიწის ზურგზე აი ამ საქმისთვის და ფასი აქვს $19,900 დოლარი $19,900 დოლარის ეკვივალენტი ლარში, ვინაიდან არის სხვა მოდელი უკვე 26 წლის მოდელი. მოდი, ჩამოიტანე ერთი სუნკა. აი ეს ერთი. ზურგჩანთა. მოდი, მოიწიეთ აქეთ კაცო. ეს მეორე ზურგჩანთა. მეორე მიეცი. აი უყურეთ. მესამე. ერთი ძალიან დიდი ზომის ჩანთა, როგორც ხედავთ. მეოთხე. ეს ბავშვის ჩანთა, როგორც არის. დავთვალოთ აბა ბატონო გელა და უყურე, მოიტანე. და აი აქ ერთი ლუკა კიდე ჩაიტეოდა, ხო? არა, არ ჩაიტეოდა, ერთი ლუკა კიდევ ჩაიტეოდა. აი ეს არავინ არ თქვას, რომ არ არის საუკეთესო ძალიან დიდი და ტევადი საბარგული საქმისთვის, ხო? მოდი ეს დახურე დათო. ეს ხო არ გინდათ. დახურე. აი უყურე. ახლა ეს შენ გააღე ეს ბაგაჟნიკი. უყურე მე რას გეუნები, ყველა ტაქსის მძღოლმა იცის. პირველი პრობლემა რაც არის ტაქსისტვის, მაგი მინდა გასწავლო. ტაქსისტის მძღოლმა ყველამ იცის. აი აქედან იქამდე გაზომე. სანტიმეტრი როგორც ხედავთ. 1.5 მ. აი უყურე. კიდე მეტი ხო? დიახ. აი 1.5 მ არის ესე ხო? სიგრძე. სიგრძე. აი ესე ნახე. 140 სანტიმეტრი. 1.5 მ 140 სანტიმეტრზე. ანი, უყურე ეს რას ნიშნავს? შენ მოსწავლე ხარ ახლა დათოსი. შენ როგორ მოხვედი? ხო როგორ ისწავლე? ახლა უფრო ჩქარა მოდიხარ, უფრო დიდხანს რჩები, იმიტომ რომ უკვე შენ პროფესიონალი ხარ, ხო? უკვე შენ თვითონ სხვას არ უშვებ, შენ თვითონ ელაპარაკები მომხმარებელს, ხო? ანი მოდელია. გამიგე? და ანის უნდა რომ მანქანები აპიაროს. ანი და შენ ერთად უნდა იყოთ ერთ კაბინეტში და დათო. ამიტომ ანი არის ჩვენი ოჯახის წევრი, 22 წლის გოგოა და მომხმარებელი რომ მოვა, რუსული გინდა, ქართული გინდა, მეგრული გინდა, სომხური გინდა, აზერბაიჯანული გინდა, ანი ყველა ენაზე დაელაპარაკება და ეს პრობლემაც იქნება მოხსნილი. მობრძანდით ანი, მოდით ბიჭებო. გადავინაცვლოთ. აი, ახლა ტაქსისტვის მთავარი მომენტი. მოდით, უყურე. ლუკა, ჩვენ ხო შენ გასწავლეთ, აი უყურე. მოდით ბიჭებო, ტაქსისტვის მთავარი დღეს. აი, გაზომე რამდენია? ეს უკვე არის ახალი მოდელი. 1.20 მ, ხო? დიახ. 1.20 მ. ლუკა, გააღე. კარგი, შალვა მოდი ერთ წუთი. ახლა შალვას ხო ხედავთ? ეს ერთ დროს მაკდონალდსის მთავარი მენეჯერი იყო, თორე შალვას ბრალი კი არ არის ეს. მაკდონალდსის მთავარი მენეჯერი იყო და მაკდონალდსმა გაასუქა. შალვა, ახლა ჩაჯექება და თავისუფლად უჯდები. მოწიეთ? აი შეხედეთ. აი ანახეთ წინ ტერიტორია. შეხედე. აი წინ ტერიტორია, აი ესაა მთავარი. ადამიანი ზის და კიდე აქვს ადგილი, ხო? ხო შალვა? ნამდვილად. ჩამოდი. ნაჩიტ ესეა. ეს ძალიან კარგია, ხო? შალვა, 1.20 მ, ეს არის ძალიან მაგარი. ამას ეძახიან გიო, ამას ეძახიან ბიზნეს კლასის ავტომობილს. ლონგ ვერსია არის ეს. ლონგ ვერსია. ახლა ანი, მე უნდა გასწავლო ყველაფერი, რომ შენ კლიენტთან საუბარი არ გაგიჭირდეს. ყველაფერი უნდა ისწავლო. შენი დღეს პირველი დღეა. სილამაზე კარგია, ხო? მაგრამ ავტომობილის ტარება კარგად იცი. ენები იცი, ახლა უნდა დაარწმუნო შენ ლუკა რატომ იყიდოს ეს ავტომობილი, ხო? და ამაზე უნდა ვიმუშაოთ უკვე ხვალიდან. და ერთ თვეში შენც იგივე პროფესიონალი იქნები. უყურე. ახლა გაზომე მთავარი რაც არის ტაქსის მძღოლებისთვის. არ იყოს ავტომობილი დაბალი. მოდი გიო, აი ეს ნახე. 25 სანტიმეტრი. გიო, უყურე, 25 სანტიმეტრი. უყურე, ეს რას ნიშნავს? მოდი. ლუკა, ეს რას ნიშნავს? აი ქვა რო ეგდოს და ეს თუ შიტოქთან არის 25 სანტიმეტრი, თუ ქვა იქნება 15 სანტიმეტრიანი, ჩვეულებრივად გადაივლის. მაგრამ 20-იანზე ვერ გადაივლის, იმიტომ რომ გააფუჭებს ქვევით რაღაცებს, ხო? აქედან გამომდინარე, ანი ყველას უნდა ავტომობილი ცოტა მაღალი იყოს. არის ავტომობილი ძალიან დაბალია და ამიტომ ტაქსის მძღოლებს არ უნდა. საქართველოს ახლა მოდი, შიგნით რა ხდება დათო? აი ეს არის, რასაც ეძახიან full option-ი, თავისი ტელეფონის დამტენი, კლიმატ-კონტროლი, კონდიციონერი, განათება, ტელეფონის დამტენი და რამე თუ არსებობს, ყველაფერი აქვს, ხო? დიახ. ტყავი, რას დაამატებდი? ტყავის სავარძლები, სავარძლის ვენტილაცია, აქვს უკანა ხედვის კამერა, რაც მძღოლისთვის ძალიან კომფორტულია, იმისათვის რომ კარგად იმოძრაოს. რა თქმა უნდა, Bluetooth-ი, რადიო, რუსული, ინგლისური ენა, რაც თავისთავად ძალიან კომფორტულია მძღოლისთვის. ის რომ აქვს ძალიან სქელი შუშები, ეგ ძალიან მომწონს მე პირადად ამ ავტომობილში, ორმაგი შუშები. შუშა აქვს ესა ფერადი, სკელი და კონდიცირება აქვს რაღაცა სასწაული. სიჩქარე სასწაული. ერთი სიტყვით, ამაზე უკეთესი ავტომობილი, ეს არის სახელმწიფო ბრენდი. და ახლა მთავარი, ხო? ანი, მოდი, აგერ მოგბრძანდით. უყურეთ, ბიჭებო, ანი არის მოდელი. და არის ფოტომოდელი. უყურე. და ჩვენ ვთქვით, რომ ძალიან ჭკვიანი გოგოა. შენ ვინ ხარ აქ, იურისტი ხო? ერთი მოვიდა და ვაქე რა კაი გოგოა მეთქი და ეს რა კარგი ყოფილაო და გათხოვდა. მეორე მოვიყვანე, ეს რა კარგი ყოფილაო და ისიც გათხოვდა. ერთი მე ვთქვი, არავინ არ წაიყვანს მეთქი და ხაშურიდან მოვიყვანე ერთი პენსიონერი. ის პენსიონერს ვაქე ისა ანი და ის პენსიონერიც გათხოვდა და უყურე როგორ არის 22 წლის ადრეა გათხოვება. გაიგე? ამიტომ ხელშეკრულება უნდა გავუკეთო, რომ 4 წლის განმავლობაში თუ გათხოვდება, მაინც აქ იმუშავებს, ხო ესეა? კი ბატონო. მოდი, მოკლედ გილოცავთ, ძალიან კარგი გოგო ხარ, დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ბიჭებთან ესენი არიან უბრალოდ მათი მოტორსის წინა განყოფილება, რომლებიც ავტომობილებზე მუშაობენ და დარწმუნებული ვარ, რომ შენ ამათან არასდროს პრობლემა არ გექნება, იმიტომ რომ ესენი არიან შენი ძმები და შენი ტოლები არიან და მე კიდე აქა ვარ და თუ რამე პრობლემა გექნება, პირდაპირ ლუკასთან უნდა იჩივლო. სურვებ წარმატებას, ვინც ჩვენგან ავტომობილი შეიძინა, ყველას ულოცავ შენაძენს და ყველა არის კმაყოფილი. მომავალშიც ვინც შეიძენს, მაქსიმუმ დავეხმარებით ამ ბანკთანაც და საერთოდ და რა ყველაფერს გავაკეთებთ, რომ კმაყოფილი იყოს და ჯერ უკმაყოფილო თანამშრომელი ჩვენ არ ყავთ. ახლა გამოაცხადე ამ ავტომობილის 26 წლის მოდელის ფასი, რომელიც არის 610 კილომეტრიანი. ამბაჟებით. ავტომობილი, რომელიც გადის 610 კილომეტრს, მაქსიმალური კომპლექტაცია ღირს 19,900 დოლარი. ყავს შედარებით დაბალი კომპლექტაციებიც, თუ სურვილი გაქვთ, ფასებიც არის კომპლექტაციის მიხედვით. რომელი რა ფასიდან იწყება? იწყება 16,900 დოლარიდან, 460-იანი არის 17,900 დოლარად, 500 კილომეტრიანი რესურსით და არის 610 კილომეტრიანი რესურსით მაქსიმალური კომპლექტაცია 19,900 დოლარი. დათო, მათე მოტორს. გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს!